უკრაინა-საქართველოს მატჩს გულშემატკივრებმა თვალი კვლავ რესპუბლიკის მოედანზე ადევნა. ქომაგები სპეციალურად დამონტაჟებულ დიდ მონიტორთან თამაშის დაწყებამდე შეიკრიბნენ და ქართველ ფეხბურთელებს შეძახილებით ამხნევებდნენ. სასურველი იქნებოდა რომ მოგები დაგვემთავრებია, მაგრამ ბიჭებს მაინც მადლობა რომ გული და სული ჩადეს. ყოველთვის სასურველი შედეგით არ მთავრდება, რას ვიზამ ფეხბურთს. სულ ფასონად კმაყოფილი ვარ ჩვენი ბიჭების თამაშით. სამწუხაროდ უსაბედნიეროდ ჩვენ ვერ გავიმარჯვეთ, მაგრამ ეს ჩვენთვის დიდი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ წინ კიდევ გვაქვს თამაშები და წინ მომავალი გველის. დიდი იმედი გვაქვს ჩვენ ხალხს იმორსაც გავუმკლავდებით და ახლა მომავალში მსოფლიო ჩემპიონატის სტადიონზე ფეხს დავდგავთ და ვიზეიმებთ ყველა ერთად.